Thank you for the support. So, after left, social media has quite a lot of popularity. Popular social networks, TikTok. TikTok is a regular Chinese company. ByteDance is a very popular product. It is called ByteDance. It is a very popular company. It is a very startup. It is a very popular digital company. Its capitalization is about $300 billion. It is a regular planet. It is a very startup. TikTok is Edgarat, cu alăze, cam trebuie aplicația asta, am drăguit, tanat popularul, rat, cum da logicuri, jaciuia, real, rat, მოთხოვნა დია ის შემდეგ პოპულარულიც ხდება. Მსოფლიოს მასშტაბით დარეგისტრირებულია დაახლოებით 4 მილიარდი, ასე ვთქვათ, ანგარიში ჩამოწერის რაოდენობა არის საკმაოდ მაღალი, მაგრამ ყოველთვიური მოხმარებლების რაოდენობა შედარებით მცირეა 1 მილიარდი, მაგრამ თუ კი შევადარებთ ამას, რა თქმა უნდა, სხვა აპლიკაციებს მაინც შეგვიძლია ვთქვათ, რომ TikTok-ი არის ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული აპლიკაცია მსოფლიოს 155 ქვეყანაში. Და საინტერესოა, რომ TikTok-ი განსაკუთრებით პოპულარული აპლიკაცია არის ჯეზი თაობაში, ვიცით ჩვენ ეს 1997 წლის შემდეგ დაბადებული ადამიანები არიან, რომლებსაც რეალურად შეგვიძლია ვთქვათ, რომ დგას TikTok-ი, რადგან ძალიან დიდ დროს უთმობენ ეს ადამიანები. მას და ვიცით ჩვენ, რომ გაჩნდა ახალი პროფესიებიც. Თუ შეგვიძლია, პრინციპში შეგვიძლია TikTok-ერი ინფლუენსერი, რეალურად უკვე ჩამოყალიბდა პროფესია, რადგან ეს ადამიანები საკმაოდ დიდ შემოსავლებს აგენერებენ, Forbes რეიტინგებში ხვდებიან და ასე შემდეგ. მოკლედ, საინტერესო სტატისტიკა მოვიძიე, საშუალოდ ერთი მომხმარებელი TikTok-ისა ხარჯავს რაც უთმობს 99 წუთს დღეში ამ აპლიკაციას, რაც ნუ არის 10 ნახევარი და არის კოლოსალურად დიდი დრო, ხო 10 ნახევარი რომ ეს ის დროა, რაც შეიძლება ადამიანმა დახარჯოს მაგალითად სპორტულ დარბაზში, ვარჯიშისას, წიგნის კითხვისას ან სხვა საჭირო აქტივობისას, რომელზეც ხშირად ვამბობთ, ხო, რომ მისთვის დრო არ მაქვს, მაგრამ როდესაც სკროლვაში 100 ნახევარი დახარჯავ, სკროლვაში ყოფილი. ესე იგი, გააქვს რაღაცა დრო. მოკლედ, კიდევ ერთი საინტერესო კალკულაცია არის, რომ დღეში 99 წუთი, კვირაში, თვეში უდრის 2650 წუთს და წელიწადში უდრის 3040 წუთს, ანუ 22 დღეს. ანუ მარტივ თუ ვთქვათ, ის ადამიანები, რომლებიც საშუალოდ 99 წუთს სკროლავენ, ანუ 100 ნახევარს სკროლავენ დღის განმავლობაში, თვის წრილში უთმობენ 22 წლის წრილში უთმობენ 22 დღეზე მეც, რაც ნუ არ ვიცი, დასაფიქრებლად შეიძლება ამაზე არ ფიქრობს ადამიანი, მაგრამ თუ დაფიქრდება, ძალიან დიდი დრო არის, ძალიან დიდი დრო არის. ამის ნახევარი თქვენ ხრება ნამდვილად, საკმაოდ დიდი მაჩვენებელია და ამ ჩათრევას ერთგვარად განაპირობებს მისი ალგორითმი, რაც არის რეალურად ერთდროულად დიდი მონაცემების დამუშავებით, მანქანური დასწავლის მეთოდოლოგიითა და ხელოვნური ინტელექტით გაძლიერებული ალგორითმი, რომელსაც აქვს რეალურად იმის უნარი, რომ ჩვენი ყურადღება გაზომოს წამების მიხედვით. ანუ TikTok-ზე რეალურად შესაძლოა ადამიანი მხოლოდ უყურებდეს კონტენტს, არალაიქებდეს მას, არაკომენტარებდეს და არაზიარებდეს, მაგრამ TikTok-მა მაინც გაიგოს, რომ ჩვენის გვა ინტერესებს, რადგანაც მაგალითად 2 წამზე მეტი დრო დავუთმეთ მას და ამ როულა თან TikTok-მა შექმნა ერთგვარად სწრაფი ყურადღების ცვლების ეპოქა. Ну, აქამდე ვიცოდით, რომ ზოგადად წლებთან ერთად ყურადღების მაჩვენებელი იკლებდა საზოგადოებაში, თუმცა TikTok-მა ის საერთოდ ახალ ეტაპზე გადაიყვანდა და ახლა უკვე ხედავთ, რომ რეალურად 30 წამის იქით უკვე კონტენტის ყურება ადამიანებს უჭირთ კიდეც. კი, და საინტერესო ფენომენი, რომელიც TikTok-ს უკავშირდება, არის ეგრეთ წოდებული for you page-ი, ან გვერდი, რომელზეც აგდებს TikTok-ი იმ კონკრეტული პირისთვის შერჩეულ ვიდეოს, თან ეს არის უსასრულო სკროლა არის ამ page-ზე. ანუ ბოლოში ვერასოდეს ჩახვალ. Цადია, ბოლოში ვერასოდეს ჩახვალ, კონტენტის რაოდენობა იმდენია, რომ შეიძლება უსასრულოდ რეალურად სკროლოს, რამდენად კარგი არის, არ ვიცით, მაგრამ ფაქტი ის არის, რომ რეალურად შეგვიძლია ვთქვათ, რომ TikTok-მა ხშირ შემთხვევაში უფრო მეტი იცის კონკრეტულ ადამიანზე, ვიდრე იმ ადამიანმა იცის საკუთარ თავზე, რადგან TikTok-ი ეფუძნება, TikTok-ის ალგორითმი ეფუძნება ობიექტურ ინფორმაციას, ჩვენ ვიცით, რომ მანქანური დასწავლის და ხელოვნური ინტელექტის მეშვეობით ობიექტური ინფორმაციის ან რიცხვების დათვლა კომპიუტერს გაცილებით უკეთესად შეუძლია ვიდრე ნებისმიერ ადამიანს. TikTok-თან დაკავშირებით კიდევ ერთი სადავო საკითხი უკავშირდება მონაცემების დამუშავებას და შენახვას. მოგესალმებით, ეს არის ჩინური კომპანია, რომელიც გარკვეულწილად თავის მონაცემებს ინახავს ჩინეთში განთავსებულ სერვერებზე და ჩინეთში მუშაობს ისეთი კანონმდებლობა, რომ რეალურად თუ კი მარეგულირებელ სამთავრობას მოუნდება ამ სერვერების ამოღება, მას ძალიან მარტივად შეძლებს, რადგანაც კანონმდებლობით ასეა გათვალისწინებული, ასეთ რამ ამერიკაში ნამდვილად არ ხდება. და კიდევ ერთი პრობლემა, ეს არის კონტენტის მოდერაციის პოლიტიკა. არის გარკვეული თეორიები მასთან დაკავშირებით, რომ TikTok-ი გარკვეულწილად გეოპოლიტიკურ და სოციალურ იდეოლოგიას ავრცელებს იმ კონტენტის მიხედვით, რომელსაც რეალურად ძალით გვაჩვენებს. ანუ მარტივად რო ვთქვათ, თუ კი ვინმეს ექნება დაკვეთა იმისა, რომ მაგალითად რაღაც
კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით მოსახლეობამ აზრი შეიცვალა, შეუძლია რომ სწორედ ამ მიმართულებით მომზადებული ვიდეო კონტენტი ანახოს მათ რეალურად ძალით. რაც რა თქმა უნდა პრობლემურია, რადგანაც ეს ჩინეთს პირველ რიგში აძლევს საკმაოდ დიდ გეოპოლიტიკურ ძალაუფლებას, რადგანაც მილიარდი მომხმარებელი ყოველთვიურად პლანეტის საკმაოდ დიდი ნაწილია და მათზე გავლენის მოხდენა რა თქმა უნდა პრობლემური საკითხია. Da, acum ai putut cu ფიზიკურად სადაც ინახება მონაცემები არის ძალიან მნიშვნელოვანი, რადგან სწორედ იმ ადგილმდებარეობა, ის ადგილმდებარეობა განაპირობებს კანონებს, რომლითაც უკვე დაიტვირთება ესა თუ ის მონაცემები. იყო, აი მაგალითად ამერიკა ჩვენ მოგწონს თუ არ მოგწონს, როცა ამერიკაში არის სერვერები, ამერიკული კომპანიები მაინც ასე თუ ისე გაცილებით ეთიკურები არიან პირადი მონაცემების დაცვის მიმართ, ვიდრე ჩინური კომპანიები, რომლებიც დრას აკეთებენ, რეალურად იმის თქმა ძალიან რთულია, როგორ ამუშავებენ მონაცემებს ან ამ მონაცემების შემდგომ რას ქნიან, რადგან პოლიტიკური გავლენა ჩინეთში არის კოლოსალური და თან გავლენის გარდა ძალიან რთულია, როცა ჩინური კომპანია ხარ, ჩინეთის კომუნისტურ პარტიას უთხრა უარი რამეზე, რადგან შეიძლება რეალურად კომპანია დასრულდეს. ვიცი, ჩვენ ჯეკ მას მაგალითი გვახსოვს, როცა ჯეკ მას სიტყვით გამოსვლის გამო ფაქტობრივად ჯეკ მას დასრულდა და ალიბაბას მიყვა ფაქტობრივად ამ განცხადებას. მიუხედავად ამ გამოწვევებისა, ფაქტია, რომ TikTok-მა სოციალური ქსელების ინდუსტრია რეალურად თავდაყირა დააყენა და შეცვალა. რაც TikTok-ი გამოჩნდა, მას შემდეგ ბაზარზე Instagram-მაც დანერგა, ანალოგი პლატფორმა, YouTube-მაც, Facebook-მაც და საერთოდაც სოციალური ქსელი, რომელსაც დღეს მოკლე ვიდეოს ფორმატი არ აქვს, რეალურად უკვე ბაზარზე შეიძლება ითქვას, რომ არარენტაბელურიც კი არა, რადგანაც ფაქტია, რომ მოხმარებლების დიდი რაოდენობა სწორედ ამ სახის კონტენტს ითხოვს და ამიტომაც შეგვიძლია ვთქვათ, რომ TikTok-ი ამ მიმართულებით პიონერიც კი არის.